საშუეთან რა მოხდა ამასთან დაკავშირებით გეკითხებით. მიმართეთ და ინფორმაციას მოგაწოდებით. დაკავებულია ეს ადამიანი? არ ვიცი, ვერ გეტყვით. ან თქვენ აწერით წეღან და დააკავეს ეს ადამიანი? არაფერს არ წერდი, მე მიმართეთ პრესამსახურს და გეტყვით ყველა. ოქმი დაუწერეთ ამ ადამიანს, ვინც არანაირი ოქმი არ დაწერილა ჩემი მხრიდან. აბა რა საქმეზე იყავით? მიმართეთ პრესამსახურს, გითხარით რა ქნა ეხლა? და იცის ყველაფერი, ინფორმაციას მოგაწოდებით. სემეს თუ არა ეს გვაინტერესებს? ვერ გეტყვით ვერაფერს. ნობილ პიროვნებას ხელი გაარტყეშო და ვინ არის არა არაფერი. ვლადიმერ ბედუკაძე ხარ? არა არა. ვლადიმერ ბედუკაძე არის სიმსებს. არა მაგას სახელდა გვარი არ უხვამ იმას. და ვინ შემავეს თუ იცით? ო ფილიო თუ ის იმაში რა ქვია უფროსი მათხოვარი და იმათღა უფროსი იყო იმისი ციხის უფროსიო და ვინ იყო ეს გონი იმის დროს შეიცცა ის იყო ხო ვინ ცემა ის პატიმარმა არა არა პატიმარმა ცემა ყოფილი პატიმარმა ცემა იმას ციხის უფროს ასე თქვა ამან